გამარჯობა, ეს არის ლოლექს Solicitors და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ საგარეო განაჩენებზე, ქაღალდიდან გადახდამდე ინგლისში. განაჩენის მოგება უცხოეთში ერთი საკითხია, მისი აღსრულება ინგლისში არსებული აქტივების მიმართ კი სრულიად სხვა. თუ განაჩენი მოდის ქვეყნიდან, რომელთანაც არსებობს ურთიერთგამოძრახების შეთანხმება, შეგიძლიათ რეგისტრაცია გააკეთოთ უმაღლეს სასამართლოში, რითაც მას ინგლისური განაჩენის ძალა ენიჭება. თუ არა, მიმართულია საერთო სამართლის წესები. ეს ნიშნავს, რომ აქ უნდა დაიწყოთ ახალი პროცესები, სადაც უცხოურ განაჩენს აღრიცხავენ როგორც დავალიანების დამადასტურებელ მტკიცებულებას. მთავარი პირობები. უცხო სასამართლოს ჰქონდეს იურისდიქცია, განაჩენი საბოლოო და შეუქცევადი უნდა იყოს კონკრეტულ თანხაზე და არ ეწინააღმდეგებოდეს ინგლისის საზოგადოებრივ წესრიგს. სწორად შესრულებული პროცედურით აღსრულება ინგლისში ეფექტურია და ძალისხმევას მოაქვს შედეგიც. თუ არასწორად განხორციელდება, დროისა და ფულის ფლანგვას ნიშნავს. გაქვთ უცხოური განაჩენი, მაგრამ მღელავთ მის აღსრულებაზე ინგლისში? დაუკავშირდით Lolex Solicitors დღესვე. ჩვენ გადავხედავთ თქვენ საქმეს და დავადასტურებთ, შეგვიძლია თუ არა თქვენი განაჩენის აღსრულება აქ.